ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტში ირანის მიმართ პოლიტიკის საკოორდინაციო ჯგუფი შეიქმნა. ამის შესახებ სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ განაცხადა. მისი თქმით, ახალ ორგანოს სათავეში ბრაიან ჰუკი ჩაუდგება, რომელიც 2017 წლიდან დეპარტამენტის პოლიტიკური დაგეგმარების განყოფილებას ხელმძღვანელობს. ჯგუფი უშუალოდ პომპეოს დაემორჩილება და სახელმწიფო დეპარტამენტის ირანის მიმართულებით ყველა ქმედების კოორდინაციაზე იქნება პასუხისმგებელი. შეგახსენებთ, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის ურთიერთობა მას შემდეგ გამწვავდა, რაც ვაშინგტონმა ირანის ბირთვული შეთანხმებიდან გამოსვლის გადაწყვეტილება მიიღო. პომპეომ იმედი გამოთქვა, რომ ვაშინგტონი და თეირანი ახალი შეთანხმების მიღწევას შეძლებენ.